დავიწყოთ მადლობით, ასე უნდა დავიწყოთ ახლა ჩვენ. მართლა ყველას დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ გვერდში დგომისთვის, ანუ რაც ახლა მაქვს მე გავაჩნია ძალა, გავაჩნია იმ ადამიანებისგან ალბათ. ანუ ისეთი რომ არ ყოფილიყვნენ მეც არ ვიქნებოდი ესე და არც ჩემი ის დაიქნებოდა ასე ახლა, რომელიც ნემსის გაკეთებასაც ვერესწრებოდა მოკლედ პალატაში. პირველში მადლობა მინდა გადაუხადო ჩემ ექიმებს, რომლებიც აი არ ვიცი, თავდაუზო გავაჩრავებდნენ იმისთვის, რომ ყველაფერი კარგად დამთავრებულიყო და ჩემი პატარა თვალუკა, ჩემს პატარა თვალუკას წარმატებებისთვის მიეღწია. ნუ რაღაც ეტაპზე არის კარგი მდგომარეობა ახლა, ველოდებით კიდევ შემდეგ კურნალობას და მოკლედ ყველაფერი არის ძალიან კარგად. რაც შეეხება რას მივართავ ახლა ჩემს სტატარატოლებს, ნარკოზიდან რო გამოვედი, დავხდა უამრავი შეტყობინება, რა როცა მივიდეთ რაღაცის წინაღმდე, უნდა ვიდგეთ ყველა იქ და უნდა ვიბრძოლოთ ერთად. მეტი კომენტარი ამწუთას არ მაქვს დავთვალოთ. გამარჯობა, ეს ჰეშტეგია საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზიის სოციალური მედია პროექტი, რომელსაც დღეს ერთობლივად გაუწყობთ ჩვენ მაგდა მარვაშვილი და მალხაზ რეხვიაშვილი. მოგესალმებით, ჩვენ ახლა უყურებთ 18 წლის სამოქალაქო აქტივისტის მაკო გომურის სინქრონს, რომელშიც ის საუბრობდა აქციის დაშლისას განვითარებულ მოვლენებზე და ის მადლობას უხდიდა ადამიანებს, რომლებიც დახვდნენ კლინიკასთან. მე შეგახსენებთ, რომ მას, როდესაც ის გამოწერეს, დახვდნენ სამოქალაქო აქტივისტები, ოჯახის წევრები და მეგობრები და მოვისმინეთ ჩვენ საკმაოდ ემოციური სიტყვა. ჩვენი დღევანდელი გადაცემა, რა თქმა უნდა, იწვნება ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს. საუბრობთ იმ აქციების შესახებ, რომელიც უკვე 5 დღის განმავლობაში იმართება. საუბრობთ რუსეთის მიერ დაწესებული სანქციების, ამ სანქციების შესახებ შედეგების შესახებ, სტუმრები შემოგვერთებიან გადაცემის მსვლელობის დროს. და გადავიდეთ პირდაპირ პირველ ჰეშტეგზე. სირცხვილია, ამ სლოგანით დაიწყო სამოქალაქო მოძრაობა იმ დღესვე, პრინციპში, როდესაც გავრილოვი გამოჩნდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე. ამის შემდგომ ათასობით ადამიანი შეიკრიბა პარლამენტის წინ, რომელთაც სამი მოთხოვნა ჰქონდათ. პირველი მოთხოვნა იყო შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომა, რომელიც უკავშირდებოდა აქციის დაშლას და სავარაუდო ძალის გადამეტებას აქციის დაშლის დროს. მეორე მოთხოვნა იყო შემდგომი არჩევნები ჩატარდეს პროპორციული სისტემით და მესამე მოთხოვნა დაშლის დროს დაკავებული ადამიანები, უკანონო დაკავებული ადამიანები უნდა განთავისუფლდნენ, მათ შორის რამდენიმე ახალგაზრდამ შიმშილობა დაიწყო ამ მოთხოვნების შესასრულებლად, მათ უკიდურეს პროტესტის ფორმას მიმართეს. ორგანიზებული საპროტესტო აქციების უკან დგანა სამოქალაქო აქტივისტები, მათი მიზანია ცვლილებების გამოწვევა მშვიდობიანი გზებით. როგორ შეხვდნენ ისინი ქართული ოცნების დღევანდელ განცხადებას 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების პროპორციული წესით ჩატარებასთან დაკავშირებით და იქნება თუ არა ეს საკმარისი მიზეზი იმისთვის, რომ მათ აქციები შეწყვიტონ? ზაზა აბაშიძე, ფლანგვის დეტექტორის წარმომადგენელი და ამ შემთხვევაში მიმდინარე აქციების ერთ-ერთი ორგანიზატორი, გვესაუბრება ჩვენ ამ თემის შესახებ. ზაზა, გამარჯობა, შენ გესმის ჩვენ იმედია. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ. მინდა დავიწყოთ პირდაპირ აქციების მეხუთე დღეზე საუბარი. როგორია მდგომარეობა, რამდენად არის შენარჩუნებული მუხტი და რას ველით დღეს, როგორ განვითარდება მოვლენები? დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის და ასევე მადლობა იმისთვის, რომ ესე კარგად აშუქებთ ამ მოვლენებს ბევრი სხვა მედიისგან განსხვავებით. რაც შეეხება დღევანდელ პრინციპში მეხუთე დღეს, დღეს ჩვენ ტრადიციულად ვიკრიბებით უკვე 7-ზე დაიწყეს, მიუხედავად წვიმისა, ორგანიზატორებმა და ხალხმა შეკრება. გაგრძელდება, ვითარება ისე, როგორც წინა დღეებში იყო. ჩვენი სამი მოთხოვნიდან პრინციპში ერთი დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ შესულდა, უბრალოდ დაიწყო ამაზე მუშაობა და დანარჩენ ორი მოთხოვნა სხვა ვიტყოდ, რომ შესულდა, ეს არის უპირობოდ გიორგი გახარიას გადადგომა და მეორე დაკავებულების გამოშვება. შესაბამისად, აი ამ მიმართულებით გაკეთდება დღეს აქცენტები და მე ვიტყოდ, რომ აი ეს ორი მოთხოვნა იყოს დღის წესრიგში, ყველგან კაფიოთ ვაპირებთ განსაკუთრებით პირველ ნაწილზე, გიორგი გახარიას ნაწილზე, რომელიც ესე რაღაც არც არავინ არ ახსენა დღეს. მასზე აქცენტების დასმას და მისი გადადგომის მოთხოვნას გაჟღერებს კვლავ. ზაზა, დღეს გაკეთებული განცხადების შესახებ აუცილებლად უნდა გთხოვოთ შეფასება. გამოაცხადა ბიძინა ივანიშვილმა, რომ 2020 წელს არჩევნები ჩატარდება პროპორციული სისტემით, თუმცა ნულოვანი ბარიერით და ამ გადაწყვეტილებამ ნულოვანი ბარიერის შესახებ საზოგადოების ნაწილი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ორად გაყო. საინტერესოა იმ ადამიანების მოსაზრება, რომლებიც არ ეთანხმებიან ნულოვანი ბარიერის არ არსებობას, რამდენად არის ადეკვატური და რა აშინებთ მათ აი ამის შესახებაც, რომ გითხრათ.
ეს ერთი ცხრილ პროპორციულ არჩევნებზე გადასვარი უდაო დიდი მონოპოლარი, რომელიც ამ დღეების აი ამ ერთიანობის შედეგად, თუმცა მეორე ცხრილ ბიძინა ივანიშვილმა რა თქმა უნდა ბოლომდე არ დააკმაყოფილა ეს მოთხოვნა, ანუ ნაღმები ჩადოდა, ეს ნულოვანი ბარიერი არის ნაღმები. ამ შემთხვევაში მე არ ვიზიარებ მშიშებს, რომელიც უკავშირდება რა სხვადასხვა ორკაციანი პარტიების მასიურ მოხვედრას პარლამენტში და თუ ეს ასეც მოხდა დიდი ტრაგედია არ არის. აქ ჩემი აზრით მთავარი ნაღმი არის ის, რომ ბიძინა ივანიშვილი ცდილობს კოალიციების დაშლას ამ გზით, ვინაიდან ნულოვანი ბარიერის შემთხვევაში აღარ საჭიროებს ოპოზიციური პოლიტიკური ცენტრები არსებობას და ისინი დამოუკიდებლად შეიძლება გავიდნენ არჩევნებში, რაც უფრო მარტივს გახდის ამ პოლიტიკური პარტიების ადგილზე მოსყიდვას და შემდეგ ამ გზით სასურველი შედეგის მიღებას. გულისხმობ ქართული ოცნების ყოველ ხელისუფლებაში ასე ვთქვათ ფორმირებას. აკადემიკ გამომდინარე მთავარი საფრთხე არის გაზრდილი უბრალოდ ხელისუფლების პოლიტიკური პარტიების ჩარჯების რისკები, თორემ ის რომ პირობითად რაღაც ლევან ვასაძე ან მაჟორიტარები შექმნიან რაღაცა პარტიები და ორი კაცი მოხდებიან, წინა მათემატიკურად თუ შევხედოთ ეს ისევე ოცნებას ართმევს ხმებს, ანუ აქ საუბარია იმაზე რომ ოპოზიციონულმა კანდიდატებმა პარტიები ერთმანეთი არ ნახონ და არ დაახლოვდნენ და ცალკე გავიდნენ ასე ვთქვათ სალაპარაკოდ ბიძინა ივანიშვილთან. ზაზა, შემდეგი კითხვა უნდა დამესვა აქციების შეწყვეტის მიზეზი შეიძლება თუ არა გახდეს ის რომ ერთი მოთხოვნა დაკმაყოფილდება რამდენი მოახერხებთ მუხტის შენარჩუნებას, მაგრამ ამავდროულად ნულოვანი ბარიერის ამბავსაც რომ შეეხო კიდე ცოტათი, ანუ რამდენად იქნება განსხვავებული რეალობა თუ ჩვენ მოსყიდვის შიშს ხედავთ, რა უშლის ბიძინა ივანიშვილს მაჟორიტარული სისტემის შემთხვევაში ადამიანების მოსყიდვაში ხელს და რატო იქნება ეს რაღაც სიახლე. ეს არის ძირითადი კონტრარგუმენტი, რასაც ყოველ შემთხვევაში მე ვემხრობი. ამიტომ ვამბობ, რომ ნულოვანი ეს ბარიერი არ ნიშნავს იმას, რომ რაღაც ქვეყანა დაინგრა. ბიძინა ივანიშვილს მოსყიდვა უნდა და ამ შემთხვევაში კოალიციურად შესულზალებსაც დაელაპარაკებოდა და მოისყიდა. უბრალოდ შეიცვალა ის, რომ უფრო მეტი რისკი არის ასე ვთქვათ ამ მოსყიდვის, თორემ პრინციპული რაღაც ძირეული ამ მხრივ არ შესულა. თუმცა რაც შეეხება უშუალოდ საარჩევნო სპეციფიკის მხრივ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ 4-დღიანმა აქციებმა გამოიწვია ძირეული ცვლილება, სრულიად შეიცვალა პოლიტიკური არჩევნების ლოგიკა. ვფიქრობ, რომ აი ეს რაღაც ხარვეზიანი მახინჯი მაჟორიტარების სისტემა მოვიძლეთ. ანუ ამით მე იმის თქმა მინდა, რომ საზოგადოების მოთხოვნა თითქმის სრულად არის და თითქმის სრულ ყოფილად არის დაკმაყოფილებული, ნუ შეგვაშინეთ ეს ნულოვანი ბარიერი და შეგვიძლია პრინციპში თამამად შეგვიძლია ვიამაყოთ, რომ ის რაც ვერ შეძლეს ამდენი წლის განმავლობაში 4 დღის განმავლობაში შეკრებილმა ხალხმა იმ ხელაზე წოლა მოახდინა ხელისუფლებაზე, რომ მივიღეთ აი ეს 3-დან 1 პუნქტი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და პრინციპში დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ეს იქნება ის ძირითადი საყრდენი, რომელზეც შემდგომი პოლიტიკური პროცესები უნდა დაშენდეს და მეტი დემოკრატიზაციისკენ წავიყვანოს. მაუხეს გადავიდე შენ მეორე კითხვაზე, აქციის ნაცვლად თუ კი ბარემ გვიპასუხე ამაზეც, იმიტომ რომ აქციის განვითარება მართლა ძალიან საინტერესოა, მოახერხებთ თუ არა მუხტის შენარჩუნებას, იმიტომ რომ ერთი მოთხოვნა დაკმაყოფილებულია, შეიძლება ითქვას ყველაზე ესეთი მძლავრი და ხორციანი და რთულად შესაძლებელი მოთხოვნა ეგ იყო. ჩვენ სხვა განვითარებას უფრო ველოდით და თუმცა ეს შეშილების მუხტიც უნდა გავიხსენოთ, რომელმაც მიმართეს პროტესტებს უკიდურეს ფორმას და რამდენი ადამიანი აგრძელებს ხის განმავლობაში შემდეგ დიდი პატრიოტიზმის მიუხედავად, რა თქმა უნდა, მოშიმშილეების და სხვა ასე ვთქვათ გვერდითი მოთხოვნების გარდა ძირეული მაინც არის ის, რომ შემდეგი ორი პუნქტი შესრულდეს. ეს არის და დაკავებულებს, რომლებიც არიან უკლებლი დიდი უმრავლესობა, ძალიან ნაცემი დაუყოვნებლივ გამოვიდნენ საპატიმროებიდან და მეორე მხრივ გიორგი გახარიას გადადგომა. აქედან გამომდინარე სანამ არიან ადამიანები თვალი დაკარგა, ვინც მიერთებული არის სასუნთქავად რაც ეს და გამოსვლა. ეს პასუხი აქედან გამომდინარე, აქციები არ დაიშლება იქამდე, სანამ ეს ძირეული მოთხოვნა არ შესრულდება. იმიტომ პრინციპში ეს აქციები შეგვიძლია გავხოთ 2-3 წელს, ისე გავრილობის. ზაზა, ტექნიკური ხარვეზის გამო შენ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას ამბობდი, არის მომდა და რომ გაიმეორო ძალიან, ხო? ნახავს, მე ვამბობდი იმას, რომ ეს აქციები შეგვიძლია გავყოთ ორ ნაწილად. ერთი არის, რომ ჩვენ მივიღეთ პროპორციული არჩევნების მოთხოვნაზე პასუხი, თუმცა ამ გამარჯვების მიუხედავად არ უნდა დაგავიწყოს, რომ არიან ადამიანები, ვინც დაკარგა თვალი, ვინც არის სასუნთქავად მიერთებული, ანუ გამარჯვებასთან ახლდა სისხლი, რომელზეც პასუხი ჯერ ხელისუფლებას არ გაუწია. შესაბამისად, თუ კი
პირველი ნაწილი ეს გავრილობის ჩამოსვლასაც მოყვა, ამაზე მეტნაკლებად რაღაც ადეკვატური პასუხი გაიცა. მეორე ნაწილშია 21-ის ღამის გულისხმობ, რაზეც პოლიციას ამ შემთხვევაში გახარიას ეკისრება პასუხისგებლობა. ამ ნაწილზე ხელისუფლებამ დუმილი არჩია, შესაბამისად სამინისტროს დუმილი იქნება იქამდე პროტესტი. ჩვენ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებაც მოვისმინეთ. სულ მე მგონი 1 საათის წინ გაკეთდა ეს განცხადება. 10 სამართალდამცველს, რომლებიც მონაწილეობდნენ აქციის დაშლის ოპერაციაში, უკვე შეუჩერდა სამსახურეობრივი უფლებამოსილება, თუმცა არ განიხილება, რა თქმა უნდა, გიორგი გახარიას როგორც ინიციატორის პრინციპში, თუ შეიძლება ასე ითქვას, პასუხისგებელი პირის სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი ან პოლიტიკური პასუხისგებლობის საკითხი. დიახ, როგორ შეაფასებთ ამ ვითარებას? მნიშვნელოვანი არის, არ უარყოფ ამას, რომ ის პირები, ვინც უშუალოდ გადაამეტა პასუხისგებლობას, მათ დაეკისრათ ეს და შეუჩერდათ ჯერჯერობით. თუმცა აქაც მნიშვნელოვანია, როგორ განვითარდება, ხო, ეს პირები მიეცემიან თუ არა სამართლებრივ პასუხისგებლობაში, თუ აი ამ ეტაპზე შეჩერდება. თუმცა მეორე სრე უნდა ვთქვა, რომ ამის გარდა ამ მოთხოვნის ფუნდამენტურ ნაწილს წარმოადგენს ის ფაქტი, რომ გიორგი გახარია მაიღოს პოლიტიკური პასუხისგებლობა, დატოვოს თავისი პოსტი. ეს მოხდებოდა ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში და ბოდიში გვაქვს მართლა მოსახდელი ყველას, იმიტომ რომ ყავს აი ესეთი შინაგან საქმეთა მინისტრი, როდესაც ვერა ცნობიერებს, რომ მისმა უწყებამ აი ამ ფაქტების შემდეგ მასზე მოდის ეს პასუხისგებლობა. შესაბამისად, ერთი ნაწილი ის, რომ მის 10 პირი დაისაჯა, თუმცა ჯერ არ დასჯილა, შეუჩერდათ ეს მოვალეობა, კარგია, თუმცა ეს არ გადაწონის თავარ მოთხოვნას. გიორგი გახარია უნდა გადადგეს და ამას არ აქვს ალტერნატივა. შესაბამისად, ეს არის ჩვენი ძირითადი მოთხოვნა. დიდი მადლობა ზაზა, ჩვენ აღარ დაგაყოვნებთ, შეგიძლია გაემართო პარლამენტის წინ, ჩვენ დაგემშვიდობებით. მე მოუწოდებ ასევე ვისარგებლოთ თქვენი ეთერით, რომ ვინც გიყურებს მოვიდეს პარლამენტთან, ვინაიდან წუნამ გადაიღო და მზე ამოვიდა ჩვენ და სასიკეთებ და ხელისუფლებისთვის ესე არც ისე გასახარად. ზაზა აფაშიძეს მომშვიდობებით და ვაგრძელებ საუბარს იმ ადამიანთან, რომელიც 21 ივნისის ღამეს დააპატიმრეს. კი, სხვა შორის, ირაკლი უკვე ხაზზეა, შეგვიძლია მასთან დავიწყოთ საუბარი. ირაკლი, მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ, გესმის ჩვენ. კი, მადლობა ბერეკეთ. პირველ რიგშიაც უნდა გკითხოთ აუცილებლად არის ჯანმრთელობის მდგომარეობა, როგორც თქვენი, ასევე თქვენი ძმის, რომელიც თქვენთან ერთად იმყოფებოდა და ასევე თუ სხვა დაკავებულებთან გაქვთ კონტაქტი, მათ შესახებაც რო გითხრათ. ხო, ანუ ჩემ კონკრეტულ შემთხვევაში და შიდა მოტეხილებები გამოვლინდა თვალის ბუდის და დაკვირვების რეჟიმში, რომ ოპერაციული ჩარევა გახდება თუ არა საჭირო და დიდი იმედია და დიდი ალბათობით არა. ჩემს ასაც შეეხება მდგომარეობა, ვთქვათ, სტაბილურია ყოველ მხრივ, ერთადერთი ეს სტრესების გამორიცხვით თავისთავად რომელიც ყველამ გავიარეთ ამ დროს. და რაც დანარჩენებს, ეხა მე უშუალოდ ხელ გამოვედი და დღემდე ეხა ჯანმრთელობის მხრივ ფაქტობრივად უკვე იზოლირებულ პირობებში ვარ, ანუ ნაკლებად ირაკლი მედიასთან და ამიტომ ანუ სხვა დაკავებულების შესახებ ერთადერთი ვინც ჩემთან იყო კამერაში ჯერჯერობით ავარაუდოდ არ გავთავისუფლებიათ და მათი მდგომარეობა საკმაოდ შემაშფოთებელი იყო უბრალოდ ფსიქოლოგიური კუთხით. ირაკლი, ამ თხოვნების განმავლობაში უამრავი ადამიანი ინტერესდებოდა შენი მდგომარეობით, გულშემატკივრობდნენ და ყველა საინტერესებს რა მოხდა იმ ღამეს, ამიტომ თუ შეიძლება გავიხსენოთ 21 ივნისის ღამე და შენი დაპატიმრების ისტორია. ანუ ძალიან მოკლედ ვეცდები ვთქვათ გახსენებას, ანუ საღამოს 7-დან დილის 4 საათამდე მოგვიღეთ მე და ჩემი ძმა ვიყავით ამ დემონსტრაციაზე, მონაწილეობით ასე ვთქვათ პროტესტში, მშვიდობიანი კრით და უკვე საბოლოოდ, როდესაც სპეცრაზმმა და სხვა ნაწილებმა სემსადენი გაზით, რეზინის ტყვეებით, წყლის ჩავლით ძირითადი მასა გამოგდევნეს უკვე ნაბიჯ-ნაბიჯ მეთოდურად რუსთაველის პროსპექტის ბოლოსკენ, აი უკვე რომ რაღაც გავარკვეველი სიტუაცია შეიქმნა, რომ ისევ ეს პროტესტის მუხტი და ასე ვთქვათ არწასვლა რამდენად შეიძლება ყოფილიყო რესპუბლიკის მოედნის წინ, ამ დროს ქვეითი პოლიცია, ანუ არა სპეციფიკი ეკიპირებით, არამედ ასე ვთქვათ ჩვეულებრივი ფორმით და ხელგატებით, ესე მასობრივად სირბილით დაიძრა ამ დარჩენილ ნაწილისკენ, ასე ვთქვათ დასაპატიმრებლად და დასარბევად და ყველა გაიქცა ჩვენც მათ შორის, თუმცა არც ისე სწრაფად და მიღწევი ეს ორსაველჯაზაშენებთან ერთთან, ეს არის მელიქაზარიანცის სახლი ეგრეთ წოდებული და კედელთან ვთქვათ რამდენიმე პოლიციელმა
თემა, მე ხელგეთი ჩამატკესა ვარაუდობ. და შემდეგ ასე თქვა, თუ ვერ ფიზიკურ შეურაცხყოფა რამდენიმე აქტივი. ირაკლი, სანამ შემდეგ კითხვას დაგისვა, მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი Skype-ით ჩართვა არ შედგა, იმიტომ რომ შენ გაქვს დაზიანებები, რომლის გამოც ორი კვირის განმავლობაში გეკრძალება მონიტორთან კონტაქტი, პოლიციის გამოყენების ძალის შედეგად თვალის ბუდის შიდა მოტეხილობები აღმოაჩნდა, როგორც შემდგომში გაირკვა. გამოჯანმრთელებას გისურვებ პირველ რიგში. მინდა შემდეგ კითხვა დაგისვა, მე მთელი პროცესის განმავლობაში რამდენჯერმე გნახე კიდეც რუსთაველის გამზრდელებს, ეს აქციას შლიდნენ და მაინდამაინც აგრესიით გამოირჩევდა შენზე რაღაც რიტყვის. ნიშნავს თუ არა პოლიციის ეს ქმედება, რომ ისინი უბრალოდ უკონტროლოდ ყველას აკავებდნენ, ვინც ხელში მოხვდებოდათ, თუ მათ ქონდათ რაიმე ინფორმაცია კონკრეტული დარგის შესახებ? არა, ეს ისე მონაცემებით 3-5 ადამიანი დააპატიმრეს 21 წელს. კლასიკური, ესე ვთქვათ, დევნა დაშლა, დაშა მონაწილეების, ანუ ადგილზე ფიზიკური ანგარიშტორებით. ეხლა მე და რამდენიმე ალბათ ჩემს ირგვლივ შემეძნეს ჩავწვით სულ პირველსავე წამებში და წუთებში მოუყევით ამ ასე თქვა ტალღაში, თუმცა მაგალითად ჩემთან საკანში იჯდა 18 წლის ბიჭი, რომელიც ვარაზის ხეობაში დააპატიმრეს, უკვე იქამდე გრძელდებოდა დევნა და ჭავჭავაძის პროსპექტზე დააპატიმრებულებით მინახავს, როგორც მონაწილეები, ასევე შემთხვევითი გამლელები, ვინ ღამეთ ვინც გადაარილდებოდა და ასევე ჩემს კამერაში იჯდა მეორე ბიჭი, რომელიც უკვე სადღაც დილის 6 საათზე, როდესაც ეს ყველაფერი დამთავრებული იყო, ჩამოვიდა სახლიდან, იღებდა ფოტოებს პროსპექტზე, ეხმარებოდა პროსპექტის დასუფთავებაში და ამ დროს მოყვა, ესე ვთქვათ, პატარა ჯგუფთან ერთად დაპატიმრებაში. ირაკლი, აუცილებლად უნდა კითხოთ და შეგაფასებინოთ ის ფაქტიც, რომ თქვენს სასამართლო პროცესს ლევან მურუსიძე უძღვებოდა, რამდენად შემთხვევითი შეიძლება ყოფილიყო ეს ფაქტი? ну, თავისთავად შემთხვევითი არის, უსიამოვნ სიურპრიზი იყო, უბრალოდ როცა საავილაციო სასამართლოში წავიდა პირველი ნაკადი, ვთქვათ, სარჩელების თავისთავად განაწილდა და ნამდვილად, ვთქვათ, უშუალოდ მეც და სამ ორმა ადამიანმა ჩემთან ერთად ჯგუფად გავუყანეს აპელაციაზე, დარბაზში დავაფიქსირეთ უშუალოდ, რომ ის იყო ჩვენი მოსამართლე შემთხვევაში, რასაც მოყვა ჩემ მხრიდან, უბრალოდ ბუნებრივი პროტესტი და არჩენი, მე მგონი ცნობილი არის, რომ მაინც მან მიიღო ესეთი რაღაცა, რომ ჩავიტვალეთ დამნაშავეებად და დამღოვებად. ირაკლი, დიდი მადლობა პირველ რიგში, გამოჯანმრთელებას გისურვებ კიდევ ერთხელ გავიმეორებ და მადლობას გადაგიხდი, რომ ჩვენთან ერთად იყავით, ჩვენ დაგემშვიდობებით და აცილებლად შევხვდებით სხვა თემებზე ამ ეთერში. საბჭოთა წარჩინების კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი ირაკლი ხვადაგიანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ კი გადავდივართ შემდეგ სტუმართან, საუბრობთ რუსეთის მიერ ამოქმედებულ სანქციების შესახებ. რუსეთმა როგორც ჩვევია ხოლმე, მას შემდეგ რაც საქართველოს რაღაც მათი საწინააღმდეგო თქვა, სადარო ეკონომიკური ბერკეტები გამოიყენოს საქართველოს წინააღმდეგ, ჩვენი სტუმარი იქნება სოსო ბერიკაშვილი, ეკონომისტი, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ, რა შესაძლო გავლენა ექნება ამ სანქციებს, შეიძლება ითქვას საქართველოს. კი, კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ მიმდინარე წლის 8 ივლისიდან რუსულ ავიაკომპანიებს დროებით აქვს აკრძალული საქართველოს მიმართულებით ფრენის განხორციელება. მოგესალმებით ბატონო სოსო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. პირველ რიგში სანამ კითხოს დაგისვამ, თქვენი ძმაც იყო დაკავებულთა შორის, რამდენადაც ვიცი და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ უნდა კითხოთ, მასაც დაშლის დროს მოხდა რეზინის ტყუები, როგორც ვიცით. არა, საბედნიეროდ დაკავებულთა შორის არ იყო, დაჭრილთა შორის იყო, ტყუია მოხდა, საბედნიეროდ მოხდა ხელში და ძიმე დაზიანება არ გამოიწვია, უბრალოდ ხორცი გაგლიჯა და რამდენიმე სანტიმეტრზე იყო შესული. რუსთაველზე ცხოვრობთ და სახლში არ წასულა იმ ღამეს, იმის გამო რომ ფიქრობდა რომ დაიჭერდნენ, იმიტომ რომ დილანდე დაზდებდნენ ამ ადამიანებს და აკავებდნენ აბსოლუტურად გაუგებარი მიზეზებით. ანუ დაკავებული არ ყოფილა, უბრალოდ დაჭრილია ისე. ვუსურებთ ახალ გამოჯანმრთელებას თქვენს მას. დაიწყო საუბარი იმ სანქციების შესახებ, რომელიც ამოქმედა ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. პირველ რიგში, პირველი კითხვის ფარგლებში ზოგადად რომ ვისაუბროთ იმის შესახებ, რატომ არის ცუდი მოვლენა და ცუდი ფაქტი, როდესაც ერთი ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა ამბენად არის მიბმული და დამოკიდებული მეორე ქვეყანაზე.
ნებისმიერ შემთხვევაში, როცა ნაკლები დივერსიფიკაციაა და ერთ ქვეყანაზე ხარ დამოკიდებული, ცალსახად არის ცუდი. თავი რომ დავანებოთ პოლიტიკურ მიზეზებს და ეს ერთი ქვეყანა კეთილ განწყობილიც რომ იყოს ჩვენ მიმართ, უბრალოდ ცუდია მარტო იმიტომ, რომ რუსეთს მაგალითად დავიღებთ, ეკონომიკურად არის არასტაბილური, თავის მხრივ თვითონ არის დამოკიდებული ნავთობზე და ეკონომიკური არასტაბილურობა რუსეთში შეიძლება აისახოს. სულ რომ კეთილ განწყობილი იყოს, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ რუსეთი არ არის ჩვენი კეთილ განწყობილი მეზობელი და შეუძლია პირდაპირ გამოიყენოს ეკონომიკური ბერკეტები საქართველოს დასასჯელად, ჭკუის სასწავლებლად და ასე შემდეგ. სოსო ბატონო, დიდი ხნის განმავლობაში როდესაც ხდებოდა პოპულარიზება მაგალითად რუსული ღვინის ბაზრის თუ რუსული მწვანილის ბაზრის, ასევე როდესაც საუბარი იყო რომ რუსული ტურისტების ნაკადი უფრო მოვიზიდეთ სამცხეობრივ ბოლო წლების განმავლობაში ვიდრე ევროპულ ახალ ბაზრებზე შევძელით გასვლა, ყოველთვის ეკონომისტები და პოლიტიკოსები საუბრობდნენ იმაზე რომ ეს ბაზარი გამოირჩევა არასტაბილურობით და დადგება აუცილებლად მომენტი, როდესაც ჩვენ ამ სახის დამოკიდებულების გამო დავზარალდებით. თქვენთვის რამდენად მოსაოდნელი იყო მოვლენების ამგვარი განვითარება და რამდენად სწორად მიგაჩნიათ ის ეკონომიკური პოლიტიკა ამ მიმართულებით, რომელსაც ჩვენი ქვეყანა ატარებს? რა თქმა უნდა, როცა საქმე ეხება რუსეთს, ჩვენ ვიცით, რომ და ეს არ არის ცხადია ჩემი პირადი აზრი, ან ქართველების, ვისაც ჰქონია რუსეთთან ურთიერთობა საუკუნეების მანძილზე, ყველა მიცის, რომ რუსეთი არასდროს არ არის საიმედო პარტნიორი, მისგან ყველაფერს უნდა ელოდე. შესაბამისად, დამოკიდებულება ასეთ ქვეყანასთან არის ცუდი და ჩვენ კი ყველამ ვიცოდით, რომ ნებისმიერ დროს რუსეთს ეს ბერკეტი შეიძლება გამოეყენებინა, თუმცა ბოლომდე შეიძლება ჩვენ თავსაც არ უთხდებოდით და გავზარდეთ ეკონომიკური დამოკიდებულება რუსეთზე ყოველწლიურად და წელს განსაკუთრებით დიდი მოლოდინი იყო ტურისტული ნაკადის რუსეთიდან ყოველწლიურად დიდით ამ ნაკადს და ეს რა თქმა უნდა საფრთხე იყო და აი ჩინა თავი ნამდვილად არ იყო გამართლებული, თუმცა მეორე მხრივ ამას თავისი მიზეზები აქვს ობიექტურიც და სუბიექტურიც. მარტივი არის რუსეთის ბაზარზე გასვლა, ჩვენ ვიცით როგორ ვეურთიერთოთ რუსებს, გამოცდილება გვაქვს, ჩვენი მომსახურება, ჩვენი პროდუქცია ღვინო იქნება თუ ესოფლის მეურნეობის პროდუქცია, რომელიც შედარებით დაბალი ხარისხის არის ვიდრე ევროსტანდარტებზე შეესაბამება და რუსებისთვის არის მისაღები და ადვილად იყიდება. შესაბამისად ჩვენ თავი ასე ვთქვათ ნაკლებად შევიწუხებ და გავედით ამ ბაზარზე, რომელიც ეკონომიკურადაც და პოლიტიკურადაც არის არასტაბილური და საფრთხის შემცველი. ის შედეგსაც ვიღებთ იმედია, რომ ყველაფერი კარგად იქნებოდა, გრძელვადიან პერიოდში შეიძლება რაღაც დადებითიც გამოვიდეს ამ ყველაფერი. ბატონო სოსო, ჩვენ ნახეთ ამ დღეების განმავლობაში იმ ადამიანების პროტესტი, რომლებიც ელოდებოდნენ საფრთხის განმავლობაში რუს ტურისტებს, რადგან ძიმე სოციალური ფონის გამო მეტწილად არიან დამოკიდებული სწორედ ამ ადამიანებზე. როგორ შეიძლება მათ მივაწვდინოთ ხმა პირველ რიგში და აუხსნათ, რომ თქვათ არსებობს ალტერნატივა, არსებობს იმის შესაძლებლობა, რომ სახელმწიფო შეიმუშაოს გარკვეული პოლიტიკა და კონდეს ალტერნატიული გეგმა და როგორ შეიძლება ზოგადად მაგალითად სამოქალაქო სექტორის ჩართულებით და საზოგადოების ერთგულოვნებით ვიპოვოთ გამოსავალი ამ რთულ სიტუაციაში? გარკვეული კატეგორია და საკმაოდ მრავალრიცხოვანი დიდი რაოდენობა ადამიანებისა ჩავარდნენ საკმაოდ ცუდ დღეში. ეს განსაკუთრებით ეხება აჭარას და შავი ზღვის პირეთ მთლიანად, იმიტომ რომ იქ განსაკუთრებით დიდი იყო რუსების და რუსი ტურისტების წილი და თან საუბარი არის შედარებით დაბალ მხარჯველ ტურისტებზე. ანუ რისი თქმა მინდა, რომ ჩვეულებრივი ფიზიკური პირები, რომლებიც ბინებს აქირავებენ Airbnb-ზე თუ ამის გარეშე პირდაპირ, არიან კარგავენ კლიენტებს და ჩვენ უკვე ვიცით, რომ ბევრმა ჯავშანი გააუქმა და ასე შემდეგ და შესაბამისი რეაქციაც მათი მხრიდან იყო. მე კატეგორიული წინააღმდეგი ვარ, რა თქმა უნდა, ამ ადამიანების დამონათების, იმიტომ რომ ყველას რაღაც ვალი აქვს აღებული, ყველას პრობლემა აქვს და პირიქით უნდა ვეცადოთ, რომ როგორმე ვერჩი დაუდგეთ საზოგადოებაც და სახელმწიფოც ვერჩი უნდა დაუდგეს ამ ადამიანებს. ბევრი რაღაც შეიძლება შესთავაზოს, მაგალითად სესხების კომერციულმა ბანკებმა შეიძლება რაღაცა სტრუქტურიზაცია თუ გადავადება შესთავაზონ, რაღაც შეღავათების დაწესება შეიძლება
სახელმწიფოს მხრიდან ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლება. მთავარია რომ ჩვენ გავაცნობიეროთ, რომ ეს არის ჩვენი რეალობა და ეხლა არ აქვს მნიშვნელობა იმას, რომ ვისი ბრალია, ცუდად იყო დაგეგმილი თუ კარგად იყო დაგეგმილი. რეალობა გვაქვს ესეთი, რომ ჩვენ ვარ დამოკიდებული რუსეთზე და უკეთესი იქნება, რომ არ ვიყოთ დამოკიდებული რუსეთზე და ყველაფერი უნდა ჩავდოთ ამისთვის. და ერთი კითხვაც მინდა დაგისვათ. მიწებში შემიძლია მოგილოცოთ, ტოჩინოშინი დღეს უკვე ოფიციალურად ოძეკია და ტოჩინოშინის გაოძეკებას და ჩემპიონობას მოყვა ის, რომ საქართველო გახდა პოპულარული მათ შორის იაპონელი ტურისტებისთვისაც, ნუ უფრო პოპულარული ვიდრე მანამდე იყო. როგორ მოახერხოთ, სხვა რა გზები არსებობს გარდა ტოჩინოშინისა, რომ საქართველო გახდეს პოპულარული სხვა ტურისტული სხვა ტურისტულ მარშრუტებში მოექცეს და უფრო მეტი სხვა ტურისტი ჩამოვიდეს ვიდრე რუსეთიდან, რათა მოახერხოთ დაბალანსება ამის და ნუ 20-დან 30%-ამდე სხვადასხვა დათვლით წილი რუსი ტურისტებისა საქართველოში, რა ძალიან დიდი ციფრია, ბუნებრივია და ამას ჭირდება დაბალანსება. რა გზებს ხედავთ ამისას? საკმაოდ დიდი ციფრი არის, თუმცა რაოდენობრივად არის დიდი, მხარჯველობით იმდენად დიდი არ არის, მაგრამ პრობლემა მაინც გვაქვს. ჩვენ როგორც თავიდან აღნიშნე, ჯერჯერობით არ ვართ განვითარების ისეთ დონეზე, რომ ევროპელ ტურისტებს და ამერიკელ ტურისტებს შევთავაზოთ ყველა ის სერვისი და მომსახურება, რაც მათ ჭირდებათ. თუმცა ჩვენ ჩვენი მაინც უნდა ვეცადოთ, აი დღეს მაგალითად გუშინ არ მახსოვს ზაზაფაჩულიდან დადო პოსტი, ჩვენმა ესეთი როგორც ტოჩინოშინი არის ესეთი მაღალი რანგის სპორტსმენებმა, რომლებიც პრაქტიკულად ჩვენი ელჩები არიან სხვადასხვა ქვეყნებში და განვითარებულ ქვეყნებში, ლევანს ვესაუბრებ, უბრალოდ ახალი ჩასული არის იაპონიაში და ჯერჯერობით ეძინა, გააკეთებს ის თავის მიმართვას. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათთვის, ბევრი ადამიანისთვის ისინი არიან პატივსაცემი ადამიანები, კუმირები და ისინი როცა მოუწოდებენ, შეიძლება დაინტერესდეთ. იაპონიიდან ტოჩინოშინის ამბის მერე ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოვიდა საქართველოში, შედარება არ არის იმდენ დიდი არის ზრდა, იმიტომ რომ ადამიანებმა უბრალოდ გაიგეს საქართველოს არსებობის შესახებ და გაიგეს კარგი კუთხით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იაპონელები ხედავენ სადღაც არის ქვეყანა, რომელიც ზრდის ესეთ გოლიათებს და მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო სასო ამ საუბრისთვის. ჩვენი შემდეგი სტუმარი ამ თემას გააგრძელებს და ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება უფრო მეტი უცხოელი ტურისტი მოვიწვიოთ და ვი პატიშა ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა თქვენ კიდევ. სასო ვერიკაშვილი კავკასიის ეკონომიკური სკოლის დეკანი იყო ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად საუბრობდით ეკონომიკურ ფაქტორებზე. რუსეთმა თავისი ჩეული ხერხი გამოიყენა არაპირველად საქართველოს ისტორიაში. თუმცა რუსეთის მხრიდან საქართველოს მიმართ დაწესებულ სანქციებსა და ქვეყანაში ფრენების აკრძალვას ქართული საზოგადოება სხვადასხვა სახის კამპანიას უპირისპირებს და თუკი რუსი ტურისტები ვერ შეძლებენ ქვეყანაში ჩამოსვლასა და დასვენებას, ჩვენ აუცილებლად მოვიზიდავთ ტურისტებს სხვა ქვეყნებიდან. ასეთია დღეს სამოქალაქო სექტორის ერთწლოვანი გადაწყვეტილება. სწორედ ამის ნი დაიწყო სოციალურ ქსელში კამპანია გაატარა ზაფხულის საქართველოში. კამპანიის გეგმებისა და მიზნების შესახებ იდეის ერთ-ერთი ავტორი მარიამ გუჯაბიძე გვესაუბრება, რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვერთდება Skype-ის საშუალებით. მინდა აღნიშნო, რომ დაახლოებით 100,000 ადამიანია უკვე გაწევრიანებული ამ ჯგუფში. ნებისმიერ ჩვენ გაშეუძლია მისი მოძებნა, ნებისმიერ ჩვენ გაშეუძლია მისი გაზიარება თავის პირად გვერდზე, მოწვევა უცხოელი მეგობრების, უცხოელი სტუმრების, პოტენციული მოგზაურების, რადგან ამ ჯგუფის საშუალებით უამრავი ადამიანი შეძლებს სხვადასხვა სახის ბენეფიტის მიღებას, გარკვეული ფასდაკლებების შეთავაზებას მათთვის და ასე შემდეგ. ნებისმიერ შემთხვევაში ეს ინიციატივა უკვე არის, მე მგონი, ძალიან წარმატებული. ამაზე მოწმობს ის გამოხმაურება, რომელიც მოვიპოვეთ თითქმის მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ნამდვილად და იმედია აისახება ციფრებშიც ეს წარმატება. მარიამი ცოტა ხანში ჩვენთან ერთად იქნება. მანამდე კი მინდა ისიც აღვნიშნო, რომ რუსეთმა კიდევ ერთი ჩეული მეთოდი გამოიყენა და ამჯერად ღვინოს მიადგა და თქვა, რომ რაღაცა სტანდარტებს არ აკმაყოფილებსო. მარიამი უკვე ჩვენთან ერთადა ხაზზე და დავიწყოთ მასთან საუბარი. გამარჯობა, გესმით ჩვენ? კი, მესმის, მოგესალმებით. მარიამ, მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა ამ ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივისთვის, რომელსაც მე მგონი გამოუჩნდა უკვე ძალიან ბევრი მხარდაჭერა, თუმცა თქვენ უნდა კითხოთ პირველ რიგში, როგორ შეიქმნა ეს ჯგუფი და როგორ შეძალეთ ძალიან მოკლე ხანში, სულ რაღაც 3 დღეში ამდენი ადამიანის მობილიზება. პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ ყველას.
ამ ჯგუფის ინიციატივით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან ბევრი ადამიანი არის ჩართული, რასაც არ მოველოდით, ძალიან ბევრ ადამიანს უნდა რომ მიიღოს მონაწილეობა და შეიტანოს თავისი კონტრიბუცია ამ აქციაში. დაახლოებით ამ აქციის იდეა გაჩნდა, ასე ვთქვათ, მეგობრებში, რადგან გვინდოდა რომ მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით, რაღაც მონაწილეობა მიგვეღო და შესაბამისად დავიწყეთ ესეთი აქტიური აქცია, კამპანია, რომელიც რეალურად მიზნად ისახავს, რომ რაც შეიძლება მეტი ტურისტი ჩამოვიდეს საქართველოში და რაც შეიძლება საქართველოს ტურისტული პოტენციალი დაინახოს თელმა სოფლიო. Ну, реалурат ამ მასშტაბებზე თავიდან არ ქონია გათვლა, იმიტომ რომ ცოტა წარმოუდგენელი იყო, რომ ორი დღის განმავლობაში დაახლოებით 120,000 ადამიანი გაწევრიანდებოდა ჩვენ ჯგუფში და რაც თავარი არის ძალიან სასიამოვნო თვითონ მოსახლეობის, ჩვენი მოქალაქეების ჩართულობა ამ კამპანიაში, რომლებიც ცდილობენ რომ ყოველდღურად რაღაც შეთავაზებები გაუკეთონ ტურისტებს. ამ შეთავაზებების შინაარზე უნდა კითხოთ აუცილებლად. გამოხმაურება რა ტიპის არის ძირითადად, რაც თავაზობენ საქართველოში ზაფხულის გასატარებლად ჩამოსულ ადამიანებს ამ ჯგუფის წევრები? ან ჩვენ რეალურად ამზნობრიობა პირველ რიგში არის ის, რომ მოხდეს, რა თქმა უნდა, ქვეყნის ტურისტული პოტენციალის, ასე ვთქვათ, ჩვენება მთელი სოფლიოსთვის და წარმოჩენა, და მეორე მიზნობრიობა, რაც არის ამ შემთხვევაში ამ ჯგუფის, არის ის, რომ ტურისტი, რომელიც ჩამოვა საქართველოში, ქონდეს აბსოლუტურად ხელმისაწვდომად ინფორმაცია, თუ სად შეიძლება წავიდეს, სად შეიძლება მიიღოს კარგი სერვისი, მომსახურება. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ თუნდაც ჩვენ მეგობარ ტურისტებს, რომლებიც საქართველოში ჩამოდიან, არის რაღაც გარკვეული პრობლემები, როდესაც ვერ ნახულობენ ერთ პლატფორმაზე სრულებით ინფორმაციას, თუ რა ინფორმაცია შეიძლება მოიძიონ გარკვეულ ადგილზე წასვლის დროს, ტრანსპორტირების დროს, მომსახურების სერვისის გაწევის დროს. ამ შემთხვევაში მათ ამ გვერდის მეშვეობით ექნება შესაძლებლობა, რომ მარტივად მოახდინონ ინფორმაციის მიღება, რადგანაც ეს გვერდი არის ყველაზე მარტივი საკომუნიკაციო საშუალება ადამიანებს შორის, და რეალურად მათ ექნება შესაძლებლობა, რომ ქართველი მოქალაქეები პირდაპირ, ანუ ონლაინ რეჟიმში დაუკავშირდნენ ტურისტებს და მიაწოდონ მათ ინფორმაცია ამ შემთხვევაში, თუ სად შეიძლება წავიდნენ, როგორ გაატარონ დრო და ასე შემდეგ, რაც რეალურად ნახეთ, რომ ძალიან კარგი გამოხმაურება ყოლა და არა მარტო ქართველებს. კიდევ ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვა ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ ვუყურებთ, ეხლა ადევნებდით თვალყურს დაახლოებით, როგორია ჯგუფში აქტიურობა, იქ საუბარი იყო გერმანიაში ფლაიერების გავრცელებაზე, რაღაც სხვადასხვა აქტივობის დაგეგმვაზე სხვადასხვა ქვეყანაში. დიახ, ხო, მოხალისეობრივად ყველაფერი და სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობით. თუ შედგა კომუნიკაცია რაღაცა უფრო სახელმწიფო უწყებებთან ან კერძო სექტორთან, იმიტომ რომ ასე ცალკე აღებული თითო ადამიანის სამოქალაქო აქტივიზმი ცოტა ძალიან დიდ მასშტაბებზე საუბრობთ ჩვენ და რაღაც მაშინებს კიდე სამოქალაქო მასშტაბის ამბავს. ამ შემთხვევაში ანუ ხარდაჭერა იქნება ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი. არის ძალიან დიდი ხარდაჭერა, არის ძალიან ბევრი კომპანიის მხრიდან დაინტერესება ნამდვილად მათი ჩართულობით მოხდეს ამ აქციის ფარგლებში, სხვადასხვა აქციების შეთავაზება. აბსოლუტურად ამ შემთხვევაში არის თითოეული კომპანიის მიერ შემოთავაზებული ოფერის განხილვა ხდება ჩვენი მხრიდან, რომ რა შეიძლება ბევრმა კომპანიამ მიიღოს მონაწილეობა და შესთავაზო, რაც თავარია, ეს არის, არ არის ის საკითხი, რომ არის კონკრეტულად ამ საინიციატივო ჯგუფის, ეს არის რაღაცნაირად სახალხო ინიციატივა და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ თითოეული, ეს იქნება კერძო კომპანია, ის იქნება ჩვენი მოქალაქეები, მაქსიმალურად მოახდინონ თავიანთი პოტენციალის გამოვლინება იმ საერთო ბიზნესში, რაც ამ შემთხვევაში წარმოადგენს, რომ რაც შეიძლება მეტი ტურისტის მობილიზება მოხდეს, რაც შეიძლება მეტი ტურისტისთვის მოხდეს სერვისის შეთავაზება და რაც თავარია, მეტი მაყოფილი ტურისტი ყავდეს. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც ადევნებთ თვალყურს ამ შემთხვევაში ჩვენ ჯგუფს, იქ ნახავთ, რომ ტურისტები აუზიარებენ ასევე თავიანთ გამოცდილებას სხვა ტურისტებს, რაც ბევრად უფრო სასიამოვნოა, რაც ძალიან პოზიტიურია და ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა ამასაც, რადგანაც ამ შემთხვევაში ტურისტი, რომელიც იყო საქართველოში, რომელიც გაატარა გარკვეული პერიოდი საქართველოში, მას ეძლევა შესაძლებლობა, რომ მისი გამოცდილება ასევე გაუზიაროს სხვა თავის ტურისტ მეგობრებს და ამ შემთხვევაში მიიწვიოს ის საქართველოში. დიახ, ისმენთ. მაგრამ ბოლოს მინდა კითხოთ, თუ იგეგმება თქვენ რაიმე დამატებითი კამპანია, რომ გაიზარდოს ამ ჯგუფ
ჯგუფის ცნობადობა, უფრო მეტი ადამიანი დაემატოს მას და ასევე რაღაც მოწოდებასავით რომ გავაჟღოთ, რა შეგვიძლია გავაკეთოთ თითოეულმა ჩვენგანმა, თქვათ ამ გუნდის წევრებმა, იმისთვის რომ უფრო მეტი ტურისტი ჩაერთოს აი ამ პროგრამაში. ამ შემთხვევაში რეალურად ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს, ძალიან ბევრი მიზნები გვაქვს. არა მარტო ჩვენს ინიციატივო ჯგუფს, ანუ ხედავთ, რომ ამ კამპანიას ძალიან რეალურად უერთდება ბევრი ადამიანი, ბევრი კომპანია. ჩვენი მიზნობრიობა არის, რომ რა თქმა უნდა, ეს რაღაცნაირად აიტაცოს ყველა და ვისაც ეს მოახდინოს თავის კონტრიბუციის შეტანა, რა ფორმითაც მათ ექნება შესაძლებლობა. ამიტომ მოუწოდებთ ყველა კომპანიას, რომელსაც შეუძლია, რომ ტურისტების მოზიდვის კუთხით განახლოს ცელოდ გარკვეული კამპანიები, აქციები მაქსიმალურად ჩაერთონ ამ აქციაში და ჩვენი მხრიდან იქნება აბსოლუტური ჩართულობა, მხარდაჭერა ყველა ესეთი ინიციატივის მაქსიმალურად და ჩვენი მხრიდანაც ჯგუფის მეშვეობით ვაპირებთ ასევე ვებ-პეიჯის ამოქმედებას, ინსტაგრამის ამოქმედებას, სადაც ექნება შესაძლებლობა ტურისტებს რომ მიიღონ ინფორმაცია, მიიღონ საინფორმაციო ბლოგებთან დაკავშირებით, ფოტოებთან დაკავშირებით და რეალურად მათთვის ეს ინფორმაცია შეიძლება რომ ცოტა მარტივად ხელმისაწვდომი არ იყოს აქამდე, იყოს ძალიან მარტივად ხელმისაწვდომი, რომ რეალურად როდესაც ეს ტურისტი ჩვენთან ჩამოვა, ძალიან მარტივად მოახდინოს ინფორმაციის მიღება, რჩევების მიღება და ამით რაღაცნაირად უფრო მეტად დაიხვეწოს სერვისი და ყავდეს უფრო მეტი კმაყოფილი ტურისტი. ძალიან დიდი მადლობა მარიამ გუჯაბიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. კამპანიის გაატარა ზაფხულის საქართველოში იდეის ერთ-ერთი ავტორი. იმედი მაქვს რომ კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერა გამოუჩნდება ამ კამპანიას და კიდევ უფრო მეტი ადამიანი შეძლებს ტურისტების მოზიდვას ჩვენს ქვეყანაში. ნამდვილად ამ ტურისტების მოზიდვის საქმეში რამდენიმე როლს გაუსვა ხაზი სოსობერიგაშმა, რომელიც მანამდე გვერდებოდა, ზადა ფაჩულია ჩაერთო ამ კამპანიაში, ჩაერთვება უცებლად ტოჩინოში, როგორც სოსომ თქვა და ველოდებით, რომ სხვა ჩვენ ისეთი ცნობილი ქართველები, რომლებიც სხვადასხვა სფეროში მოღვაწეობენ, აუცილებლად გააგრძელებენ იმ საქმეს, რას წაკეთებენ ამ საქართველოს ელჩობას სხვადასხვა ქვეყანაში. ჩვენ კი შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ. დღეს გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მედია გამოცემა ლიბერალის ჟურნალისტები და რედაქტორები ტოვებენ მას. შესაბამისი განცხადების საფუძველზე ჩვენ კითხულობთ, რომ მენეჯმენტსა და დამფუძნებელს შორის არის შეუთანხმებლობა, კონკრეტულად რას ეხება და რამ გამოიწვია და როგორ შეიძლება გაგრძელდეს ლიბერალისაც უკვე ყოფილი რედაქტორებისა და ჟურნალისტების პროფესიული საქმიანობა ამის შესახებ ჩვენ ლიბერალის ყოფილ ჟურნალისტებთან, ანუ ყოფილ რედაქტორთან ერთად აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს. ხვალ და გადავიდეთ თურქეთის არჩევნების თემაზე, იმიტომ რომ თურქეთის არჩევნებს ჩვენ რამდენჯერმე შევეხეთ, ძალიან საინტერესო ამბავი იყო. ლიბერალზე აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენ სხვა ეთერში, თუმცა დღეს ვერ ვახერხებთ დაკავშირებას. თურქეთში მორიგი არჩევნები გაიმართა მერის, ან პირველად არჩეული მერი თურქეთის პრეზიდენტს არ მოეწონა, გააუქმა არჩევნების შედეგები და მეორე არჩევნები დანიშნა და ამ არჩევნებშიც ოპოზიცია ლიდერობს. ძალიან საინტერესო მოვლენები ვითარდება თურქეთში და ჩვენი სტუმარი პოლიტოლოგი, საერთაშორისო ურთიერთობების მიმოხილველი ლეონ ლორთქიფანიძე იქნება, რომელიც Skype-ით შემოგვიერთდება და მასთან ერთად მიმოვიხილოთ თურქეთში განვითარებულ მოვლენებს. ლეონ, მოგესალმებით. მოგესალმებით, იმედია გესმის. დიახ, გესმის. ლეონ, საინტერესო ფაქტი მოხდა. სტამბოლმა მეორედ უთხრა უარი ერდოღანს, როგორ გაგრძელდება მართველი პარტიის პოლიტიკური ცხოვრება, როგორ ფიქრობთ? უპირველეს ყოვლისა მევინდა განსაკუთრებული სიხარული გამოხატო, მიუხედავად უდიდესი წნეხისა, დიდი უბედურებებისა, თურქეთმა აჩვენა, რომ ეს ქვეყანა და მისი მოსახლეობა მზად არის იმისთვის, რომ დემოკრატია დაიცვას, თან დაიცვას შედეგიანად. წარმოიდგინეთ, თურქეთის მდგომარეობა, იქ მედია შეზღუდულია, იუსტიციის სისტემა შეზღუდულია, იცით, რომ სამხედრო პირები ძლებია იზღუდებიან, პროფესურა იზღუდება, პოლიტიკური პარტიის ლიდერები, მაგალითად სელაჰედინ დემირთაში, ხალხთა დემოკრატიული პარტიის ლიდერი ძლებია ციხეში იმყოფება, ანუ ყველანაირად კლავს ერდოღანი დემოკრატიას თურქეთში. მაგრამ აი ისტანბულელმა ხალხმა, სტამბულში მცხოვრებმა ადამიანებმა გამოავლინეს აი ეს უდიდესი წინააღმდეგობა და მიაღწიეს უდიდეს გამარჯვებას აი ამ რეგიონში. და შეგახსენოთ, რომ თურქეთის 1/5 ცხოვრობს ისტანბულში. თურქეთის ყველა დიდი მსხვილი კომერციული, ინტელექტუალური თუ სხვა ტიპის დაწესებულება თამოყრილია ისტანბულში. ისტანბულში ცხოვრობენ თურქეთის ყველა რეგიონის წარმომადგენლები. შესაბამისად, თავის დროზე აქვს თვითონ ერდოღანს ნათქვამი, რომ ვინც იგებს სტამბულს, ის იგებს თურქეთსაც.
ახლა გამომდინარე ეკრემი მამულის გამარჯვება ნამდვილად ნიშნავს იმას, რომ თურქეთში ძალიან დიდი ცვლილებები შეიძლება დაიწყოს და ამ დიდ ცვლილებებს სათავეს აძლევს უდიდეს ქალაქში. აი ესეთი შტამბეჭდავი გამარჯვება. თუ წინა პენჩის თხრის დროს განსხვავება იყო 13000 ხმა ოპოზიციონერ და სახელმწიფო კანდიდატ შორის, დღეს უკვე იმამოგლუ მოიგო დაახლოებით 800000 ხმიანი უპირატეს. ლევან, სტამბოლი იგებს, ვინც იგებს სტამბოლს, ის იგებს თურქეთს. ჩვენ ამ განცხადებას ხშირად, ამ ფრაზას ხშირად ვახსენებთ ხოლმე, მაგრამ ამ არჩევნების შემდგომ დამატებითი მნიშვნელობა შეიძინა ამ ფრაზამ, იქიდან გამომდინარე, რომ აი ზუსტად რაც რესპუბლიკური იდეების ერთგულება დააფიქსირა სტამბოლმა, შეიძლება ეს ვთქვათ და შეიძლება ვთქვათ ისიც, რომ ერდოღანის გადაწყვეტილებაზე გაბრაზდა სტამბოლი. ეს ამოიკითხა რამდენიმე ექსპერტმა ამ არჩევნების შედეგებში, რას გვეუბნება თურქეთის საშინაო პოლიტიკის შესაძლო განვითარებაზე მსგავსი შედეგები და შეფასებები. ერთი წლის წინ მოიგო ერდოღანმა საპრეზიდენტო არჩევნები და იცით, რომ სულთნის უფლებამოსილები დააღიჭურვა ლამის და მას ეგონა, რომ უკვე თავი ქუჩი აქვს, მთელი ძალაუფლება მის ხელშია კონცენტრირებული, მაგრამ ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავი კანდიდატი გამოჩნდა, ერკები მამოღლუ, რომელიც ბევრს ეგონა, რომ ვერაფერს ვერ მიაღწევდა, მაგრამ ამ ადამიანმა მოახერხა ძალიან სერიოზული რამ, რას გულისხმობ? მან მოახერხა, რომ კონსერვატორ ამომრჩეველსაც დაელაპარაკა, ისლამის ამომრჩეველსაც დაელაპარაკა. მართალია, ეს არის რესპუბლიკური პარტიების, რესპუბლიკური იდეების ერთგული, მაგრამ მან მოახერხა აი ამ კონსერვატორულ ამომრჩეველზე გასვლა და ეს განაპირობა მისმა იმიჯმაც. ის არის მამა, მეოჯახე, ყურანს ციტირებდა თავისი გამოსვლების დროს. ასე რომ მან უკვე ერდოღანს არ ემხრობა ისლამური და ისლამურად განწყობილი მოსახლეობის დიდი ნაწილიც, ისლამურ მოსახლეობაშიც უკვე, ისლამისტურად განწყობილ მოსახლეობაშიც უკვე გამოჩნდნენ ადამიანები, რომელთაც აღარ შეუძლიათ აი ესეთ კრიზისში ცხოვრება. თქვენ ნებისმიერ თურქოლოგს რომ კითხოთ, როგორი ვითარება არის დღეს თურქეთში, გეტყვით, რომ ყველა დარგში კრიზისია. ლირა ესეთ დღეშია, ეკონომიკაში კრიზისია, ევროპასთან ურთიერთობა უკიდურესად დაძაბულია, დაძაბულია ახლო აღმოსავლეთში მისი პოზიციებიც და უკვე პურის ზომაც კი მცირდება, როგორც ჩვენი მეგობრები გვატყობინებენ ხოლმე თურქეთიდან, და მისი ფასი მცირდება. ასე რომ აქ მხოლოდ ის არ არის, რომ ხალხი რესპუბლიკურ იდეებს უჭერს მხარს, უბრალოდ გამოჩნდა კანდიდატი, რომელმაც ეს რესპუბლიკური იდეები გასაგები გახადა ისლამისტურად განწყობილი მოსახლეობისთვის და პლუს ამას დაემატა უძიმესი ეკონომიკური კრიზისი, რომელიც გრძელდება და რომელიც დამატებით კიდევ პრობლემებს შეუქმნის ერდოღანსაც და მთელს მართულ ელიტასაც. ლევან, ამ ყველაფრის ფონზე აუცილებლად უნდა გთხოვოთ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პროცესების შეფასებას, გარკვეული პარალელების გავლება შეიძლება დღის გაკეთებულ განცხადებაზე, მაგალითად იმის შესახებ, რომ გადავდივართ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე, როგორ შეაფასებთ ამ ფაქტს და ხომ არ ხედავთ თქვათ გარკვეულ გავლენას ორ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ ცხოვრებაში? სამწუხაროდ გავსებებს ვერ ვხედავთ. ჩვენ არა ვართ თურქი ხალხისავით გამოცდილი დემოკრატიულ ბრძოლაში. თურქეთს სამწუხაროდ საქართველოში უყურებენ, როგორც ჩამორჩენილ ქვეყანას და ასე შემდეგ. შეიძლება მისი ლიდერი ჩამორჩენილია, მაგრამ თურქ ხალხს აქვს ძალიან დიდი ბრძოლის გამოცდილება დემოკრატიისთვის. მათ ასე ვთქვათ, საბჭოთა წნეხის ქვეშ არ მცხოვრიათ, ყოველთვის არსებობდა იქ მრავალფეროვანი აზრი. თან თურქეთში მოახერხეს მაგალითად ოპოზიციურმა პარტიებმა ერთმანეთთან დალაპარაკება. ესეც იყო ეკრემ იმამოღლუს გამარჯვების წინაპირობა, იმიტომ რომ პროქურთულმა და მემარცხენე პარტიებმაც კი მხარი დაუჭირეს ლის გამარჯვებას. საქართველოში ეს ნიშნები არ შეინიშნება, ჩვენ ასე ვთქვათ, ბრძოლის უნარიანობის გამოცდილება არ გვაქვს. თან ამას ყველაფერს ემატება, რომ ჩემი აზრით ჩვენ გვთავაზობენ ყოველთვის ნახევარ რეფორმას. ბოლომდე სიმართლეს არასდროს არ გვეუბნებიან. გასაგებია, შესანიშნავი არის, რომ საქართველოში იქნება პროპორციული კენჭის წრა, შესანიშნავი არის ის, რომ ჩვენ გვექნება ბარიერის გარეშე სისტემა, მე ამასაც კი მივესალმები, მაგრამ ყველაფერს ჭირდება რეგულაცია, ყველაფერს ჭირდება თავის ჩარჩოებში მოქცევა და მე მაგალითად მოუწოდებ ჩვენს მოსახლეობას, რომ აი ცალი თვალით ჩაიხედოს პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონში.
ყოველ მეორე ბოგანოს შეუძლია რამდენიმე ასეული მოწერა მოაგროვოს და შექმნას გაერთიანება, რომელსაც პარტიას დააარქვეს. და თქვათ გერმანული სტანდარტები რო ავიღოთ ჩვენ კანონმდებლობის, საქართველოში 400 პარტიიდან 10 დარჩებოდა ალბათ და ისიც ვერ დარჩებოდა და ეს პარტიები რეგისტრაციას ვერ მოახერხებდნენ. ანუ მე ისი თქმა მინდა, ეს საარჩევნო რეფორმას უნდა მოყვეს პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონის რეფორმა, რომ ჩვენ არ მივიღოთ 92 წლის მოწვევის პარლამენტი, სადაც ლუიზას შაკიაშვილიდან დაწყებული უხრანა ჭავარიანი დამთავრებული ყველა იყო იმ პარლამენტში ისული და რა ქაოსს და უბედურებას ხედავდით, ეს ძალიან კარგად ახსოვს განსაკუთრებით ჩვენი მშობლების თავს. მე ცოტა პოზიტიურად ვარ განწყობილი დღეს, მგონია რომ საზოგადოებაც უფრო წინა და შედარებით კარგი პარლამენტი გვექნება, მაგრამ 0%-იანი ბარიერი გესახება თუ არა იმის საშუალებად, რომ საქართველოს პარლამენტში განსხვავებული პოლიტიკური პარტიები რაღაც პლურალისტური გარემო შეიქმნას და ამან რაღაც სათავე დაუდოს იმას, რომ ჩვენთვის განსხვავებული აზრის მოსმენა გახდება რაღაც ნორმალური პროცესი და ჩვენ აღარ ვიქნებით ისეთი რადიკალურად დაპირისპირებული და პოლარიზებული პოლიტიკურად, როგორც ახლა ვართ. არის თუ არა 0%-იანი ბარიერი ამის საშუალება თუ პირიქით რისკია, რომ მერე ასეთმა პოლარიზებულმა პარტიებმა პარლამენტში იჩხუბონ ხოლმე, არც ახლა აკლებენ, მაგრამ კიდევ უფრო ხშირად. კი ბატონო, ეთყობა მე ესეთი ბიჯი მაქვს, რომ სულ ასე ცუხასიაძე ვარ და გამწარებული და გაბრაზებული. მე მივე სამებით ვარ, ამას ვამბობ, შესანიშნავია პლურალიზმი და შეიქმნას ქუჩაში კიულს და რაღაც პარტიების ასეთი კითილმას, რა ქვია, დავებს და კონფლიქტებს ჯობია, რომ ინსტიტუციონალიზებული იყოს ყველა კონფლიქტი. მე უბრალოდ ვამბობ, რომ სადაც აი ამ რისკს წევ და ნოლზე წევ ბარიერს, ამას მივე სამებით კიდევ ერთხელ ვამბობ, იქ უნდა მოაწესრიგო ის, რომ პოლიტიკური პარტიები, ნამდვილი პოლიტიკური პარტიები მივიღოთ ჩვენ და არა ის ფან კლუბები და რაღაცა სხვა მსგავსი გაერთიანებები, სექტები, რაღაცა ესეთი მასობრივი მოძრაობები, ეგზალტირებული ჯგუფები, რომლებიც ჩვენ პარტიების მაგივრად გვაქაზე, რომ მე იმედი მაქვს, რომ აი ჩვენი გამოფიზლებული მოსახლეობა მიზანს რო აღწევს ისეთი მოსახლეობა, დაფიქრდება იმაზე, რომ ბოლომდე მიიყვანოს ეს რეფორმა და აი ამ მოსოლომელი ქაოსისგან და ამღრული წყლისგან გადაარჩინოს ქართული პარლამენტარიზმი და მე ვფიქრობ, რომ ამაზე მსჯელობები დაიწყება ჩვენ საზოგადოებაში. ლევან, საუბრის ბოლოს აუცილებლად უნდა გთხოვოთ უფრო ეს ფართო მასშტაბით, შეიძლება ითქვას, რეგიონის პოლიტიკური რეჟიმი როგორ შეიცვლება და როგორ გაგრძელდება ამ პირველ რიგში თურქეთში მიმდინარე დიახარჩონების შემდეგ. რა თქმა უნდა შეიცვლება. მე ვარაუდობ და მე ხა თურქეთის სპეციალისტი არ გახავთ, მაგრამ გულშემატკივრობ, მეგობრები მყავს იქ ოპოზიციაში, რამდენიმე თვითზე ჩამოსათვლელი, გერმანულ გაზეთებს კითხულობ და გერმანულ გაზეთებს აქვს სპეციალური რედაქციები თურქეთის შესახებ, მაგალითად გერმანულ ტაგესაიტუნგს და ყველგან წერენ იმას, რომ ერდოღანი 2023 წლამდე SM7-ად ვერ მივა, მის პარტიაშიც გახლეჩო ამოსავლელი ოპოზიცია კიდევ უფრო გაძლიერდება და ეს რეგიონისთვის არის ძალიან სასარგებლო, იმიტომ რომ ერდოღანი არის ლიდერი, რომელსაც თავის ყველა მეზობელთან აქვს დაძაბული ურთიერთობა და მთელ რეგიონში ყველგან ქმნის, ასე ვთქვათ, არეულობების ფერებს და დალაგებული რესპუბლიკურად განწყობილი და კოალიციური მთავრობა, რომელიც შეიძლება ამ კრიზისის შემდეგ მოვიდნეს თურქეთში, ეს იქნება მთელი რეგიონისთვის უაღრესად სასარგებლო. მე და დრემაში, როცა იცით, ირანში იგეგმება რაღაცები, სხვა მიმართულებით სირიაში ის პრობლემები ჯერ არ ბოლომდე არ დასრულებულა, ასე რომ გაწონასწორებული, არადიქტატორული და ასე ვთქვათ, შემწყნარებულად მოლაპარაკებებზე ორიენტირებული ლიდერი ნამდვილად ჭირდება რეგიონს და განსაკუთრებით საქართველოს, თორემ ანტითურქული განწყობები იცით თქვენ, რომ საქართველოში ძალიან ძლიერია. კარგი ლიდერი და დემოკრატი ლიდერი ამ განწყობებს შეცვლის და საქართველოს ახსოვს თანსუ ჩილერიც, სულეიმან დემირელიც, ბიულენ დეჯევიტიც და სხვებიც, რომლებიც საქართველოს ყოველთვის ეხმარებოდნენ და იმპერიამ სულთვალით არ უყურებდნენ. დიდი მადლობა ლევან, ლევან ლორთქიფანიძე, დიდი მადლობა, სამოქალაქო აქტივისტი, პოლიტოლოგი და საერთაშორისო ურთიერთობების მიმომხილველი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ დავემშვიდობთ ლევანს და მის სიხშირეს დავთავრდა დღეს ჰეშტეგები ამით, დავემშვიდობთ ჩვენს მაყურებელსაც ხვალამდე და შევახსენებ მაყურებელს, ხვალ 7 საათზე ჩვენ დავბრუნდებით, მანამდე კი არ დაგავიწყდეთ, რომ რუსეთი ოკუპანტია. თროებით.